ყვავილებიან მინდორზე ჩვეულებრივი გაზაფხულის დილა გათენდა. მზის სხივებმა ჩვეულებრივ მიირბინეს ყვავილებთან. ტოროლა ჩვეულებრივ ჭიკჭიკებდა მაღლა ჰაერში. ლოკოკინა ჩვეულებრივ ამბროლიყო კუნელის ბუჩქზე და ღრმად ჩაფიქრებული ქვეყნიერებას გადაჩქეროდა. კუნელის ბუჩქით ჩვეულებრივ ეჩურჩულებოდა დილის ნიავს. იმღამინდელ სიზმრებს უყვებოდა. ხოლო წინწკლებიანი მუსტანგი იყო არა ჩვეულებრივ, რომ გამოვარდა უეცრად ტყიდან მინდორზე. შეუჩერებლივ სირბილს მოჰყვა, თან სრულიად უჩვეულო რამეს გაიძახოდა. ცხადა, თორემ გიარი იქნება. უნდა გინახათ, რა ამბავი დაწრიალდა. ყვავილებმა თვალები დააჭრინეს და გაშტერნენ. გაოგნებული დილის ნიავი ქვაზე ჩამოჯდა. კუნელის ბუჩქს სუნთქვა შეეკრა. თხუნელა ბუჩქის ძირას მიიმალა. მზის სხივები ერთად მიიყუჟნენ. პატარა თეთრი მინდრუს თაგვიკის ხავსიან ლოც ამოეფარა. ასეთ ამბავს ჯერ არ შესწრებოდნენ. გაოფრილი წინწკლებიანი მუსტანგი ისევ დარბოდა და რაც ძალი და ღონე ჰქონდა გაჰყვიროდა. ცხარა, თორემ გვიანი იქნება. ლოკოკინა, რომელსაც გულის ძუდა ყოველგვარი აურზაური, ცოტა გონს რომ მოვიდა, წესში გაემართა და მუსტანგს გადმოსახა. ეჰეი, მუსტანგ, რა ფსიკ მაგიკმინა. მაგრამ მუსტანგს არაფერი გაუგია. ისე სწრაფად შეუქროლა კუნელის ბუჩქს, რომ ბუჩქი შეირხა. ლოკოკინა ძირს მოადინა ზღართანი და პატარა ფურისულას გვერდი დაუჟეჟა. ფურისულამ ცრემლები გადმოაფრქვა და თვალების სტრესას მოყვა. ლოკოკინა კი აბუზღუნდა. ასე სულელ მდგომარეობაში ყოფნა დიახას არ სიამოვნებდა. მუსტანგი კი ისევ გულამოვარდნი დარბოდა და გაიძახოდა. ხარა, თორემ იქნება. ხუნელამ თავი მოიფხანა. ნიავი ოდნავ შეიშმუშნა. პირდაღებული მინდურის თაქვს სასა გაუშრა და ნერწყვი ძლივს გადააკლაპა. ვინ იცის სადამდე გაგრძელდებოდა ეს უჩვეული ამბავი. უეცრებს ხუნელას ხუბზე, რომ არეთკი საფათი დაწამოეჯახა. აი გამოშტერებაც ასეთი უნდა, ამას მიათ როგორ ვაჩვენებ და უკვიდი. მოვარდა ზერეთხმის გათხრაში და გეხმარებით მეთქი, მაგრამ სულ გადამოვიწოდა. ყველამ თვალი გააყოლა, როგორ გაწოხწოხდა მინდრიდან თხუნელა. მერე ისევ მუსტაგს მიაშტერდნენ. ჩქარა, თორემ გვიანი იქნება. სულ ზლივსღა ითქონდა პატარა მუსტანგი. ოღ რა რეგვანი ვარ, მე ვავატყობ ციხშეპირდი ერთომ რა თხილს მოგდიდან მეთქი. წამოიძახა უცბად მინდრის თაგვმა. შუბლში თათი იტკიცა და სასწრაფოდ გაცუნცულდა. ყველამ თვალი გააყოლა და ოჰ, რამ დამავიწყა. ისე წამოიყვირა ამ დროს კუნელის ბუჩქმა, რომ ყვავილებს გულები დაუხედგა. იგი ფაციფუცით შეუდგა წერლის წერას. ჩემო ძვირფასო დობილო მაწყო, ჩემ მამეგო ბარმანიავმა მითხრა, რომ დედამისი ქარი ახლა მთვარეზე ტყეში აპირებს ჩამოვლას. ვიდრე კუნელის ბუჩქი წერილის წერას დაამთავრებდა, ნიავი ქვიდან წამოფრინდა და წამოიძახა. გამომაშტერა, ეს როგორ მომივიდა? მწვანე ხვდიკს დავპირდი, მოვა და მზეზე დამწვარ გვერდს გაგიგრილებ მეთქი და სულ დამავიწყდა. ნიავი ფაციფუცით გაფრინდა მინდრიდან და კუნელის წერილის თან წაიღო. ასე გაახსენდა ყველას თავისი დანაპირები და მინდრიდან გაიკრიბნენ. ხოლოდ ლოკოკინა დარჩა თავის ადგილზე, დაბნეული და შეწუხებული. ის არავის არაფერს დაპირებია და აბა სად უნდა წასულიყვან, რა უნდა გაეკეთებინა. გულით კი მოუნდა, სხვებივით ისიც წამომხტარიყო. შუბლში ეტკიცა ხელი და ვინმესთან გაქცეულიყო. უცებ ფურისულა გაახსენდა. ახლოს მიუცეცდა და უთხრა: ახლა ვემოგირჩიო დაშიში გვერდსო, მოეხსნა მალამოს გუდა და იქვე შეასრულა დანაპირები. ამ ამბავს ზემოდან დასცქეროდა მზე, თვითაც არავინ ავიწყდება. ახლაც თავის ყველაზე რას ხიოს, ჩუმას ჩარჩურჩულა. ჩქარა, თორემ გვიანი იქნება. სხივები შემოეხუივნენ ბალახზე, უღონოდ მიწოლილ წინწკლებიან მუსტანგს და ოფლი შეუშრეს.